ეს არის აპლიკაციური ანიმაცია, რომ ყველაფერი არის ხელით გაკეთებული. ანუ ის თოჯინები არის ხელით დახატული და ფონებიც არის ხელით დახატული და შემდეგ ხდებოდა შუშის მაგიდაზე ამ ყველაფრის კამერით გადაღება. ანუ რაც არის, რაცაც ხედავთ ფილმში, ყველაფერი არის ქაღალდზე ხელით დახატული. და ესეც მინდოდა, იმიტომ რომ აპლიკაციური არსებობს კომპიუტერშიც გაკეთებული და არსებობს ხელით გაკეთებულიც და ეს არის ანუ 2D აპლიკაციური ხელით დახატული ფილმი. ფილმი ჩემთვის დაიწყო იმ ვორკშოპით, რომელიც ნიკოზის ფესტივალმა, ანესის ფესტივალთან და კინოცენტრთან ერთად გააკეთა 2015 წელს. ჰქონდა პირველი ესეთი განაცხადი გავაკეთეთ ამ ვორკშოპის, ხუთდღიანი ვორკშოპი თბილისში. ჩამოვიდა ოლივია კატერინი, ფრანგი პროდიუსერი, ცნობილი პროფესიონალი და მან ჩაუტარა ქართველ ახალგაზრდა ანიმატორებს და არამხოლოდ პროფესიონალებს, დამწყებებსაც ეს ხუთდღიანი ვორკშოპი, რის შედეგადაც კომისიამ ანესის ფესტივალის წარმომადგენლების, ქართველი პროფესიონალების წარმომადგენლებთან ერთად კომისიამ აარჩია გამარჯვებული პროექტი, რომელიც იყო ანა ჩუბინიძის პროექტი ჯიბის კაცი. პრიზი იყო, რომ წავიდოდა ეს პროექტი ანესის ფესტივალის დიდ მარკეტზე, სადაც მოხვედრა ძალიან რთულია, შემოდის 5-6000 პროექტი და ჩემთვის, ესე იგი, იდეა ამ ვორკშოპის ის იყო, რომ უფრო რაღაცნაირად იოლი გზა გვეპოვა ქართველი ახალგაზრდებისთვის იქ მოსახვედრად, აი ესეთი დიდი კონკურენცია რო არ ქონოდა და უფრო დიდი შესაძლებლობები ექნებოდათ ქართულ ანიმატორებს. საბედნიეროდ ანას პროექტით დაინტერესდა სტუდია ფოლიმაჟი. ეს არის პირველი ქართულ ფრანგული კოპროდუქცია ანიმაციაში. სუპიროლად მუშაობდით ამ ფილმზე მე და ჩემი მეუღლე და კინოცენტრის დახმარებით ჩვენ გავაკეთეთ სხვადასხვა ტესტი ამ ფილმის, ანუ სტილისტურად როგორი გვინდოდა რო ყოფილიყო, სცენარზე მუშაობდით, კადრირებაზე. მაგრამ მას შემდეგ რაც ეს სტუდია ფოლიმაჟი დაინტერესდა, ფოლიმაჟს დაინტერესებს საბავშვო ფილმები. თავდაპირველად ეს სცენარი ჩემთვის არ იყო საბავშვო, ანუ მე არ ვფიქრობდი საბავშვო ფილმზე. არ წარმომედგინა, რომ ეს ფილმი შეიძლება და საბავშვო ყოფილიყო. მაგრამ ფოლიმაჟმა მთხოვა, რომ თუ შეიძლება და ეს ფილმი შეგვეცვალა, სცენარზე მემუშავა და გადამეკეთებინა, ესე ვთქვათ, უფრო საბავშვო და ყოფილიყო ფერადი, ეს იყო მაგათი მოთხოვნა. და დავთანხმდი, იმიტომ რომ მე თვითონაც მაინტერესებს, ანუ ძირითადად საბავშვო წიგნებზე ვმუშაობ ხოლმე და ეს თემა მაინტერესებს და დავინტერესდი ძალიან, დავთანხმდი ამ ყველაფერს და ჩვენ დავიწყეთ პირველად საქართველოში მუშაობა ქართულ ჯგუფთან ერთად, ქართულ მხატვრებთან ერთად და ჩამოვიდა ფრანგი, აი თოჯინ უფრო ფონების და ნიუთების სპეციალისტი მარიონ შარია, რომელიც დაგვეხმარა და ქართულ ჯგუფთან ერთად მუშაობდით, დავიწყეთ აი სტილის დადგენაზე, ვთქვათ, როგორ სტილში უნდა გვემუშაო, ეს ვაჩვენებდი ჩემ ტექნიკას, როგორც ხატავ, ვასწავლიდი, რომ ამ ჯგუფში სხვა მხატვრებსაც ზუსტად იგივე ტექნიკა უნდა ქონოდათ, რომ არ ყოფილიყო სტილისტურად არ ფილმი. თვითონ ეს ტექნიკა პირველად ჩანს ჩემი ბებიარო არის ქართული რეჟისორის კოტე მეკაბერის ფილმში. ჯერ კიდევ მას აქვს 1929 წელს ცდელობა გაზეთის ამოძრავების ეს აპლიკაციის ტექნიკა. მე არის რამდენიმე ანიმაციურ ფილმში და ეხლა დიდი წვეტა რო იყო, ანუ პირველი არის ეს ფილმი, რომელიც გაკეთდა ესეთ ტექნიკით თავიდან ბოლომდე. ზოგადად ახლა ანიმაციაზე რა ხან ვლაპარაკობთ, არის პატარ-პატარა სტუდიები საქართველოში, იგივე დათო კიკნაველიძე თქვა სამგანზომილებიან ანიმაციაში. ძალიან დიდი პოტენციალია, სწორედ ეს მაძლევს მე პირადად მოტივაციას, რომ გავაკეთო ეს ვორკშოპები, გაცვლითი პროგრამები იგივე დრეზდენის ფესტივალთან. რაც შეეხება ჯიბის კაცს, საფრანგეთში იქნება დისტრიბუტორმა, როგორც გვამცნო, იქნება პროგრამა, ფოლიმაჟის პროგრამა, რომელიც იქნება კინოთეატრებში. ანუ როცა საფესტივალო ცხოვრება დამთავრდება, იქნება ფრანგულ ტელევიზიაში. იმედია, რომ ქართული ტელევიზიაც დაინტერესდება ამ ფილმის ჩვენებით და იქნება აი ეს ფოლიმაჟის პროგრამაში შევა ასევე ჯიბის კაცის ფილმი.
მივიდე, იქნება კინოთეატრებში, როგორც 1-საათიანი ესეთი ანიმაციური, მოკლე ანიმაციური ფილმების პროგრამა. ანუ იმედი მაქვს, რომ შეიძლება საქართველოსიც ნახონ ქართულმა ბავშვებმა ფოლიმაჟის სტუდიის და ნამუშევრები, სადაც იქნება ქართული კოპროდუქციაც. პატარა რო ვიყავი, სულ მაინტერესებდა რაღაცის ამოძრავების ეს ეფექტი. და ამას ვაკეთებდი ხოლმე, მაგრამ ესე სერიოზულად არ დავინტერესებული ვარ და უნდა ვთქვა, რომ ეს კინოცენტრის კონკურსი იყო ძალიან მნიშვნელოვანი პირველი გამოცხადებული კონკურსი, ჩემთვის პირადად იყო ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ბიძგი მომცა და სტიმული მომცა, რომ მეცა და გამეკეთებინა ეს პროექტი და ის კონკურსი, რომელიც არის განვითარების, ჩემი აზრით არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ეს განვითარების კონკურსი როცა ხარ გამოუცდელი, გაძლევს იმის ძალას, რომ თქვათ იმუშაო განვითარებაზე. როცა მუშაობდი სცენარზე, ბევრჯერ ვიფიქრეთ, რომ მართლა შეიძლება ისეთი შინაარსი აქვს, ნუ ჯიბეში უჯდება ადამიანს და პოულობს მას როგორც თავის მეგობარს. ნუ შეიძლება უამრავ ადამიანს ჩაუჯდეს ჯიბეში და სხვა ისტორიები კონდეს, თქვათ. მაგრამ ესე ზუსტად არ ვიცი, ამ ფილმს ექნება ესეთი მომავალი კიდე, რომ თქვათ სხვა სერიები გადავიღოთ თუ არა. დარწმუნებული ვარ იმაში, რომ ციგნი უნდა გავაკეთო ამ ფილმის ციგნის ვერსია, რომელსაც მინდა რომ მოყვებოდეს თოჯინა, ანუ პატარა ფიგურა, რომელსაც ჯიბეში ჩასმა შეგვეძლება, თქვათ. მაგრამ ფილმზე არ ვიცი. კომიქსზე ვფიქრობ, ასე კომიქსის გაკეთება მინდა და საბავშვო ციგნის და ფილმებზე, ანუ ანიმაციის გაგრძელება არ ვიცი. არ ვარ ჩამოყალიბებული. შეიძლება.